Ne
נחש יש מרם במלאכה, אל תדעת. תשבר עד נבי, גינסת יחד. אהרה, עמוד אחלה. בבו, לא כדאי, שיח, לא כדאי. Thank you.
ზევით ემეწებიან და ვაფშე ზევიან კიდე მართო და ღარიბოდიალე და იქ და ძაუწია მათ ქვალიობი ასეც ფიქსირებს la fixe de romance ara aris uka akidan ეცეთამ ე კუეკეტას დაამბი მას და ყარაშველა და ფლივს ალდობა ძალიან დიდი. შე. ალდობა. ალდობა აიხარ. Thank you.
ნომერი ნახე შეთვის. მაგრამ ბერიძმებს პირველ დაბურჩაზე ნახე. თქვენ თქვენი ნომერი. აი რა ბერიძები შეიძლება. შამო, შამო ბერიძი. მე არა, ნომერი. დავი, საჩემო ვიდე? როლანდ, როლანდი ნახე? არა, ორივე. აა. თითები. ნომერი 6. ენა რომ 6 ნომერი. Thank you.
ვახტანგი მასები წადა ვიდეო გავაკეთე სპეციალური ვიდეო მე რასაც ვიყვი მას ვაკეთე ყოველ ხო მაგრამ არ შეიძლება არ შეიძლება მეラ გითხა მაშას ფულში იყოს დაგვირებელი ძივარ ჩემს ფულში რაც არის ის მოუტანო დამთავრებული საკითხი ხო მაგრამ ის ის მაგრამ აი შეიძლება აი ვიჩატრო აა ამელი ხაი ბოლოშენ ხაი ხო შეიძლება ხო აბელოდია მეც მეც რა შემიძლია მოხდეს აი გაგვიძებია და გოდიში ფუტბოლის ხო ეს ყაცვათო ისი ხახსნა მიშინიციალი არავეზალოვნე თვალაყო არ შეიძლება მაგრამი არა შეიძლება ჩვენი რაღაცა შეიძლება რაღაცა რა დაუბადინო და ფრაიგი ცოტა იყო ხაჭი 10 კაცი დემატეთ კიდე დაიწყე ძალიან შეგა დიდი გადედა ხომ ესმის და გავაბატილებ შემდეგში ბიულეტინს და აღარ ჩააგდებ. Thank you.
არ საიდან ხმა არ სიძახილი ჯობელი შევე სანას ეთქონდა ზოგი გიდაში თქო ძახილი ბედნი ზირშას ყნეს აისმოდა აბა მოაშადა ხო რა ძო და ხავალი ხავალი მოყვა ბასან ძალე აა Zagalene, esen sospil ferdesi doydu. Ne. Ev var, deres deri. El altı ağızı yerdim, gel el altı. Tutun, güzel. Bu kadar. Bu kadar. Bu kadar. Bu kadar. Bravo, Nacional.
Вот и мы все. Спасибо.
მაი სიაში ისეთ ნომერს ადვილად ნახავ. რა ვიცი? ნომერი ისე არ მომეცი. აფდარიგებ. ათეთი, რომელი? ყველა. ყველა. როგორც შემოს. არა, მოდი. გადასუბრები. რა გადასუბრები? თითები ახსენე. ყოლაცებს შეიძლება? ორფაზე ნახე. ნათალია ჟანბაშ. გურად. ანჯიო. მელა? აბა ყოლაცებს. შემაკრო ხო? მარშები? არა მოვიდა. რა სათანადო უკვე ხსა. აი, ანგივი გაფიშე. გინდა ვიდეო რა არ მოკლა შენ ჩემი ტელეფონში. ბატა ხაი გუძილი. არა, ვერ დუძა. ვარო დუძა სულ გეთიშება. ხო და ლაფებია. დუძა ეს დუძა რა ქნა. დუძა ვარო ვიბრაციაზე და და. დავარე დავარე. დავარე. თუ შეიძლება. აუ დავამის. აბა და მაგოთი. ჩამცანდა ვიდეო. ჰა? ხო ماشي გარეთ გამზა. თავდამარეს, თავდამარეს. დოდო. კიდე მეორე მოდი. და ამომჩევი მომართავს მიგვიწევს, რა გვიწევს. ხომ აღჭერდით თუ არის გულები და თამა. ა, თუ გაჭერული არ არის, მაშინ არ. შეიძლება სხვაჭებობა არ უნდა დაიდო. კარგი. მე. ვანა.
ნებისმიერი ბულეტინი ჩადოს იმაში და ჩაუშვა სუჩი. დათვლის პროცესში ნახავთ იქა ბატილია თუ დაგუჭებულია. და მის ადგილას დავიწყებ. ასე შეიძლება. გასულ ოთხს ჩვენდება უჩილება. ეცად ერთი ამაში ამოწმები. დიდი დანახი. Видишь, лево. Видишь, я не знаю. Thank you.
ადამიანის თავისუფლებას ვერ შეუწყდავ. კანონში არ გვიყვეს რომ არა უფლება. ჩვენ არ დავალებით. Thank you.
Yes.
ახალ ადრესი წვიდა ხალხი და სიგიო რა არის არის თუ არა ეს ბილეთი? რა? ნახო ერთი. ალბი არ იყოს წელი და ვანახე წელი 2018 კი. გივი შენგან მე მაგრამ მე კაზე ზაი რა მითხარ. იდე კარგადაა საქართველოს ალიანს. ნახეთ ბახა რანოველი. კამერას არ მე არ ვეფ მე საერთოდ არ ჩავარ. არ არის დანებაზა. აა იგი ვერგან ორონდია. კითხავთ იმ რეჟიმს. ძილი. ნუ და, პირადად. ძა.
ზაფხულს თითები. ანუ ბოლო დინარ შენაზა ოპერები დაგვაჭრდა. მეორე მეორე მაგდას მეგულს ამბობ. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა, მანდ გაჩე. კილო საფენას. ველას მოგებას გისურვებ. აიო და თითები. შეიძლება ხარ. არა, ბაბა, მოგიარე, თუ შეიძლება. მიდინა შეიძლება. დალე. ო, იგი შეიძლება არ არის. აი დაგვარდი. ო, დაგვარდი. მიდი. აკოლე მიდი. აი ზასტოლარიას ვიკადრებ ჯო აშიო ვერი გარეცერა ზასტოლარია ნიკეცერა 500 დოლარია და 50 ვერ ვიკადრა ზასტოლარია ამე მან ჯამდენად იქნება ჩვენ და გვა ბაუშო ბაქტერი. ბაუშო.
Ya dedi abi, şorsiyalı ver. Bir daha. Bu, boşa koydum.